მოგესალმებით. დღეს უნდა წაგიკითხოთ ახალი წიგნი და იცით, ვინ არის თავი პერსონაჟი? ჩვენი საყვარელი მტრედი. ამ წიგნს ქვია მტრედი ჰოდოგს პოულობს. წიგნის ავტორი და ილუსტრატორი არის ვილემსი. და თურმე ამ წიგში იქნება თავი მოწოლის სტუმარი, იხვის ჭუკი. ნახოთ. ჩემოიჭიდა და რა შედავს ძირს გდია? ჰოდოგი. ჰოდოგი, ჰოდოგი. აა, ჰოდოგი. რა გემრიელია. ია. რა გემრიელია. და ემზადება. და სანამ ჩაკბიჩოს უცბად თავი იხვის ჭუჭუმა ჭუკმა გამოყო. რითი შემიძლია დაგეხმარო? კვა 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 კვა. უკეთეს დავად. ეს ჰოდოგია. ტრედის სახე. ეს ჰოდოგი არ არის, ეს ჩემი ჰოდოგია. აი, მზადება რო ჩაიდოს პირში. და ერთი შეკითხვა მაქვს. არასოდეს მიჭამია მანამდე ჰოდოგი და როგორი გემო აქვს? ეს არის გემო სენსაცია. თითეული ჩაკბეჩა არის უდიდესი სიხარული. ეს არის ნამდვილი ზეიმი ფუნთუშაში. ეს ყოფერს იწერს. აჰა, აჰა. და თუ არასოდეს გაგისინჯავს ჰოდოგის ესეთი უგემრიელის უნეტარესი რაიმე, შენ აუცილებლად უნდა მოიცადე ერთი წუთი. მიხვდა, ეს არის ჩემი ჰოდოგი. მე ვიპოვე. რა თქმა უნდა, გემრიელად მიირთვი. მიდი, მიდი, ჭამე. და უყურებს. ხო და როგორი არის შენ რო გემრიელი რაღაცა და ვიღაც რო გიყურებს ესე შემოგცქერის. და იცი რა მაინტერესებს? შენ შეგიძლია თქვა რომ ამას ქათმის გემო აქვს? არა. არა. ხვდებით ახლა რა საკეთებს ეს? რას? ამ ჰოდოგს ჰოდოგის გემო აქვს. გასაგებია? კაი, გასაგებია. გასაგებია. დამშვიდეს. ანუ ქათმის გემო არ აქვს? ვაი, მე ღმერთო ჩემო. იცი რა არის, უბრალოდ სნობის მოყარე ჩიტუნა ვარ. მორჩა, ნახე ისევ გაუწიწდა თვალები, რამ ხელასწვეთ დაწერა პირგაღო, დაწაბული არის ტრედი. ეს ჩემი ჰოდოგია. გასაგებია? ჩემი, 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 ჩემი. არ წარმოუდგენელი არის რა, ვინც პოვ, ვინც მოძებნა და ვინც იპოვა, იმისი არის. მე ესე ვიცი. მე ცნობის მოყარე ჩიტი ვარ, როგორი გემოა, ბლა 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 ბლა. გასაგებია? მეტი აღარ შემილია. მეცემიც რა უნდა გამეკეთებინა? აი, ხო ჰოდოგი. იცი რა არის? ერთი იდეა მაქვს. რა იდეა აქვს? შუაზე გაყვეს? შენ? ამას დოგვიჭირდება. იცი რა არის? საკმაოდ ჭკვიანი იხვის ჭუკი ხარ შენ. ისე რა ქვია, დოგვი უნდაო? ანუ მე მგონი უჭამია ჰოდოგი ხო, სინამდვილეში გასინჯული ქონდა.
დასასრული ჰოთ დოგები, ჰოთ დოგები, ჰოთ დოგები.